ეს რომ ყველაფერს უნდა მოყვეს კლინიკები, რეაბილიტაცია ადამიანების მოულა ზრუნვა, მაგის პარალელურად აუცილებელია კიდე რომ სწორი განათლება მიუცეთ ბავშვებს, რასთან როგორი, ანუ ხო ხვდებით რა, აი ხა იმ გოგოს ამბავს რომ შევეხეთ ჯემფესტზე. იმ ადამიანს როცა უნდა და ელემენტარულად აი ამ კონკრეტულ ნარკოტიკს რა შედეგი მოქონდა, ეგ ერთი, თქვათ თუ რაღაცა არაკუსტარული ნარკოტიკი მე არ არის. ეს არის სიგუას პრობლემა, რომლებაც ეგრეთ წოდებული ბარიგები, კარტელები დაუშვა ჯემფესტზე. აი სიგუას ეს რომ ამ გოგოს